Джугашвили. Президент Армении Саргсян заявил, что восстановление абхазского участка железной дороги будет означать снятие блокады и начало торгово-рыночных отношений с Россией. Ваше отношение к возможности восстановления открытия этой железной дороги и на каких условиях можно привести это в действие, чтобы извлечь выгоду и для Грузии? Мне пикропром. Сабачо уртиртуби исседас даицво кенгис агденис гарешец თქვენ ხედავთ რომ გუშინ ძალიან კარგი შეხვედრა იყო და მე დარწმუნებული ვარ მომავალშიც ეს გაგრძელდება კინი გზა საერთოდ და ნებისმიერი გზა რა თქმა უნდა დამატებით უამრავ პოზიტივს იძლევა ურთიერთობებში და გამონაკლისი არ არის ეს კინი გზაც გამონაკლისი ეს კინი გზა არის იმით რომ მას აქვს განსაკუთრებული პოლიტიკური დატვირთვა თქვენ იცით რა პროცესებიც მოხდა როგორც განვითარდა ისიც რომ კინი გზის დიდი ნაწილი აყრილია ამას შეიძლება პოლიტიკური შეთანხმება ამას შეიძლება შემდგომ სამართლებრივი გამართვა ყველაფერს თქვენ იცით რომ იქ რთული სიტუაცია და საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ეს ყველასთვის სასარგებლო იქნება მაგრამ ეს პროცესებიც არ არის ესე მარტივი და ხუცუჩი ვერ გადაწყდება თუმცა მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე და კიდევ შემიძლია გავემეორო რომ პოლიტიკური დაფიქსირება უნდა მოხდეს ყველა მხრიდან ამის შემდგომ სამართლებრივად უნდა დარეგულირდეს საზოგადოებაც საქმის ქურში იქნება და მე კიდევ ერთხელ გარწმუნებთ რომ არაფერი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ არ გაკეთდება თუ ყველაფერი გაკეთდება სწორად თვითონ კრინგზის არსებობა და მიმოსვლა რომ აფხაზეთიდან მატარებელი შემოდის საქართველოში და პირიქით რა თქმა უნდა და ისიც რომ რუსეთიდან შემოდის ისიც რომ სასომხეთიდან შემოდის რა თქმა უნდა ეს იქნება პოზიტივი მაგრამ უნდა გავაკეთოთ ეს ნაბიჯ-ნაბიჯი და გავაკეთოთ სწორად რომ არაფერი კითხვები არ დარჩეს. აი ეს არის ჩემი პასუხი ინზესთან დაკავშირებით.